სამოქალაქო საზოგადოებისა და დემოკრატიის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი ლადო ბოჟაძე აცხადებს, რომ სოციოლოგიური კვლევები, რომლებსაც პარტიები რეიტინგის დასადგენად აწარმოებენ, ხშირ შემთხვევაში ამ მრჩევალზე ერთგვარი ზემოქმედების საშუალებაა. მისივე განმარტებით, არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე, შედარებით მაღალი ნდობის მანდატი იმ კვლევებს აქვთ, რომლებიც საზღვარგარეთიდან ფინანსდება. ბოჟაძე მიიჩნევს, რომ კვლევების გაკონტროლება რთულია და ის უშუალო დამკვეთისა და შემსრულებლის მოლაპარაკების საფუძველზე ხორციელდება. პრესკონფერენციაზე ბოჟაძე ეგზიტ პოლების საკითხსაც გამოეხმაურა და განაცხადა, რომ ხშირ შემთხვევაში სხვაობა გამოკითხვების შედეგებს შორისაც დიდია. ამ კვლევებს კიდევ მეორეთ მეცნიერებასთან და ობიექტურ კვლევებთან არანაირი კავშირი არ აქვს და სამწუხაროდ ჩვენთან ძალიან იშვიათად შეიძლება ადამიანმა მიაგნოს ობიექტურ კვლევას, რომლის შედეგებიც ასევე ადეკვატური იქნება იმ შედეგებისა, რომლების დადგება 8 ოქტომბერს.